საფრიო მართლაც გვიცნობს ძიუდოთი, იმიტომ რომ მებრძოლი ერი ვართ, მოჭიდავე ხალხი ვართ და ლამაზი სპორტის სახეობა არის და აი ჩვენი გოგოები და ბიჭები ძალიან კარგად და ლამაზად ასპარეზობენ. სოფლიოს ჩემპიონები ყავს ახალგაზრდებშიც, უფროსასაკშიც, გოგონებიც ყავს. რაც შეუძლიათ იმას აკეთებენ, რომ ჩვენი ქვეყნის სახელი ასახელონ და უფრო შორს გაიტანონ და რა ვიცი, მე მიხარია საქართველოს დროშა რო იწევა ხოლმე და რა ვიცი.